Coronavirusis morgi antirecordi kveqanashi inficirebis uprecedentot magali machvenebeli dafiksirda gasul dghegameshi COVID-19 15762 pili dainficirda. Gardatsulit arisqski kidev 42 adamiani sheemata. Umtsimesi epidvitarebis fonze damatebiti shezghudvebis shemoghebis saqiroebas chandatsvis sektorshi ver khedaven. Epidemiologebi ertadert gamosavals vaktsinatsiasa da booster dozebis gaketebashi khedaven. Stored amitom coordonatiu საბჭოს დღევანდელი გადაწყვეტილებით 50 წელს ზემოთ პირებს booster dozit აცრის შემთხვევაში 100 ლარი ჩაერიცხებათ. დამატებითი შეზღუდვები პირველ რიგში გეტყვით რომ ამ მომენტისთვის არ წესდება. Გადაწყდა რომ 50 წელს ზემოთ აცრების წახალისების პროგრამა კვლავ გაგრძელდება ერთი თვით. Გარდა ამისა 50 წელს ზემოთ ვინც booster dozas გაიგეთებს იმ ადამიანებსაც წახალისება გაუკეთდება, თოღონდ ამ შემთხვევაში 100 ლარის ოდენობით. Coronavirusit inficirebis statistikis rdis fonze hospitaluri sektoris problemebi jer-jerobit ardgas. Chandatsvis ministris moadgile ambobs rom klinikebshi patsientebis raodenoba arimatebs da satsolebis titkmis nakhevari tavisuphalia. Tamar Gabunia pikrobs rom inficirebulebis metvalqureobistvis online klinikebit sakmarisia. Is rom virusis akhali shtambis mardva binadze shesadzlebelia amas chandatsvis eksperti David Abidze tsadasturebs. Nakadebis კვეთრმატებას თან ერთად არ მომხდარა ჰოსპიტალურ სექტორში აქტიური მატება პაციენტების საბედნიეროდ რომლებიც იქ იტარებენ მკურნალობას დაახლოებით 45% დღეს მობილიზებული ჰოსპიტალური საწოფონდის თავისუფალი რჩება იგივე შემილია თქვა ბავშვების საწოფონზე მიკრონმა ახალი თამაშის წესი შემოგთავაზა და მისი მართვა შეიძლება ბინაზე შეიძლება COVID სასტუმროში და ასე შემდეგ სწორედ ამ ვერსიამ განაპირობა ის რომ მაქსიმალურად მოხდა გადაწყობა პირველადი ჯანდაცვის ცენტრებზე და მათ დაეკისრათ ეს პასუხისგებლობა რომელიც მინდა გითხრათ რომ საკმარისად ესეთი მაღალი დონის გამოწვევა. Ქვეყანაში არსებული საგანგაშო ეპიდვითარების ფონზე 1 თებერვლიდან შესაძლოა უსიმპტომო პირების ტესტირება შეჩერდეს. ინიციატივა ამირან გამყრელიძეს ეკუთვნის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორი თვლის რომ ამ ეტაპზე უსიმპტომო ადამიანების ტესტირებას და კონტაქტებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. მისივე თქმით, აუცილებელი აღარ არის სიმპტომიანი ადამიანების გატესტვაც. გამყრელიძის თქმით, ასეთ შემთხვევაში მოქალაქე პირდაპირ იზოლაციაში უნდა გადავიდეს. Შევდივართ წინადადებით საბჭოზე დღეს შევედით, რომ 1 თებერვლიდან დროებით უსიმპტომო გარდა სამედიცინო პერსონალისა, უსიმპტომო პირების რეგრეთ წოდებული სისტემური ტესტირება შევაჩეროთ გარკვეული პერიოდით. Იმიტომ რომ ძირითადად გადავერთოთ მხოლოდ სიმპტომებიანი ადამიანების და რა თქმა უნდა სიმპტომებიანი ადამიანები ყველა სასურველია რომ გაიტესტონ და დასტურდეს რომ არის ინფექცია და შესაბამისად იმოქმედონ მერე იმ ალგორითმით რომელიც დღეს დადგენილია. Ბავშვთა კლინიკებში გაზრდილი მიმართვიანობის გამო პროფესორი დევიდ აბიძე ჯანდაცვისა და განათლების სამინისტროებს მიმართავს. Ჯანდაცვის ექსპერტი სკოლებსა და ბაღებში სასწავლო პროცესის დროებით შეჩერებას ითხოვს. Თუმცა შეზღუდვების საჭიროებას ვერ ხედავს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე. Თამარ გაბუნია თვლის რომ არსებულ ვითარებასთან სკოლებმა ადაპტირება წარმატებით გაიარეს, ამიტომ ფუნქციონირებას კვლავ შერეული მეთოდით გააგრძელებენ. Სასწავლო პროცესის შეჩერების კატეგორიული წინააღმდეგია ამირან გამყრელიძეც. Მე ვთხოვ ჩვენს ჯანდაცვის სამინისტროს მიმართავ და ასევე მიმართავ განათლების სამინისტროს რომ გადაიხედოს ის პროტოკოლები რომლებზე დაყრდნობითაც ბავშვები დაშვებული არიან სკოლებსა და ბაღებში. Ეხლა ყველაზე მეტი ინტენსივობაა და ხომ არ იქნებოდა ასე ვთქვათ მიზანშეწონილი რომ ცოტა ხნით შევწყვიტოთ სასწავლო პროცესი. Ai să arăți cât de mătăvari, de cât mai dreș mă mîndoată. Georgiu, bine, arsebul li gasul cu ieris analizii mi-au tăiat pentru școală, mas rapid mă aștept să adaptire ba. Ramdeni mă școală gata vii de școală online regim se națiile ce ba hibridul model ze am de nat școală pe care acțiile ben mușeau baz a este șereuli pormit. Tu șes gudu ebit să este ba școală pe sună șe jos bolosis. Da școală pe una gai xnas școală tu școală ze adre. Îmi doar am pandemie în perioada ce garda îmi s-a romosat leu bis jam telu bam ganit să da școală ze didiziani. Da ca să gebea
ქვეყნების განვითარებამ, ეკონომიურმა განვითარებამ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ზიანი განიცადა ჩვენმა სკოლამ და განათლების სისტემამ. ვარაუდი, რომ ომიკრონის სახელი ცნობილი კორონავირუსის ახალი შტამი ორწლიანი პანდემიის დასასრული გახდება ისევ დავის საგანია. საკითხზე ექსპერტებს ერთიანი პოზიცია არ აქვთ. ეპიდემიოლოგებს ზუსტი პროგნოზის გაკეთება უჭირთ, თუმცა შანსი იმისა, რომ ომიკრონის სწრაფი გავრცელება მოსახლეობაში იმუნიტეტ შექმნის, მათი თქმით, ნამდვილად არსებობს. We'll be right back.